Gamar Gjilat, ki dhe jertë këllë qenë dhe kinevit 28, da aj baton i zalë, mu amë zatë rrëzë garë kuri, sa këtë këllë dhe rëmësec, veç të ebit qenë u pasu këtë. Mu ke salëmit, të pasu të në më gërë lëbo, këtë këtë për zabirë këllë gërë, mi ki bëmë, mu ki më të rëshërëm, të esarës historu lë gëtës, më të rëmë, të esë fakti ulat, qenë i sabërë të më eksperimente, rëmët të këllë më në shëvë të kësë, sa kartë lëshi, rekorduli mësavaris me gëbës sopris me gëmë në mëshë. Qënë të shëmë gëjë të batër në gëdër pëndjeni shëllë, qënë me gëbari, praktikosi agronomi rëmë në të kinë mërëtisis, më të stanë. U cërë të ba, ta batë gjërës në rëtët, isë një apirëmen, didi shakë me bëtë të cëbës, ta në amet apëtë qënë amirë qëtë, sopeli cërëvani, asë e batë në gëdër, batë në Gjumber Batia Shilma, ne bëdha këtërëm, mis mamuqi që avatarot eksperimenti. E vato, no, e vato. Manëm dhe minda, e ti shekë të dhe usë vaton gjës, dhali e da interesa që një mosakhleoba, e më cenare, romelic, rebulus, vatono gjës, të kërës, camlepës, ra proces këteba, cenare që, rogorio gjësis, atazgar, da avadevepës da, rastavari e matazgar, bakterie და ცხოველებს რომელიც მის ძინამდე კარიერ განსაცობს. იცით, ნუ პირველ რიგში ალბათ იქიდან უნდა დავიწყოთ, რომ ნებისმიერ სცენარეს, თუ სცენარე ჯამთელია, თავისი მექანიზმები აქვს, დამსალი მექანიზმები. ნებისმიერ სცენარეს აქვს თავისი ეს თქვია მაგას ენზიმები, რომელსაც თქვა რაღაცა გარკვეული პროცესების დროს შეიძლება გამოყოს. მთავარია კონდეს ზალა და ეს ენზიმი, ეს სუნი იქნება, გემო იქნება, ეს პროდუქტი რომელსაც მე თვითონ სცენარე იშორებს თქვა რაღაც გარკულ თქვა ან პარაზიტს ან თქვა რაღაც გარკულ თქვა თქვა იშორებს ან აფთხობს მაინც აფთხობს იცით რაღაც რაოდენ და იწამლება კიდევაც რაღაც რაოდენ მაგრამ ჩვენ წინა გადასემაში თქვით რომ სუ ყველაფერი ეს გამოდის რომ ქიმიურია მაგრამ დოზები არის პრაქტიკულად რეალური მაგრამ თურმე სცენარეს ჭირდება არარეალური დოზები და საკმარისია ის დოზა, რომ სცენარეს მისცეს რაღაც გარკვეული რისკი წინსვლის. და აი ამ პრინციპზე არის ეს მეთოდი, იცით, აქ არის შიგნით დაგროვილი, ნუ უამრავი მიკროელემენტები. მაგრამ სულ ყველა ეს მიკროელემენტი არის ისეთი სიდიდის, რომ სცენარეზე რო ხდება, ცენარე ძალიან ადვილად იოლად ითვისებს მაგას. იცით, ეს ბუნებრივი შაქარია, რომელიც შაქარზე კი. Ну შაქარი ამოვარჩიეთ ჩვენს ნებისმიერ სხვა პროდუქტზე შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ როგორც ტიბეტური მედიცინა ამბობს, შაქარი ცხენია, რომელიც მიიტანს აი ამ თქვა რაღაც გარკვეულ ნივთიერებას, იქ სადაც საჭიროა სწრაფად. მისამართი მე. მისამართი მე. იმიტომ შაქარზე კეთდება. მაგრამ თვითონ ის მიკროელემენტი, რომელიც შიგნით შედის, იმდენად პატარა დოზით არის. Ценарес, როგორც ნებისმიერი ცოცხალ არსებას ადამიანს აქვს უჯრედი, ხო? Да, უჯრედს აქვს რაღაც გარკვეული შრომა უნდა ჩაატაროს, რაღაცა თქვა მიიღოს მე და ამუშავოს. Да, ეს უფერი ისე იოლად მიდის იმ უჯრედში, რომ უჯრედს აღარ ჭირდება ზედმეტად დაშლის. ნებისმიერ სცენარეზე მიდის ეს ერთნაირი პრინციპია უფერი. Да, აი ჰექტარზე მაგათ ეს რამდენია საჭირო. ისეთ ამაზეც ალბათ ჩვენ აი ამ სტეპში მივიღებთ სრულ პასუხს. Randeni da ce devot cu trome iot no sa randeni da ce devot randeni da ce devot sam so fers magazin gergerovit pasuhi ara go simitova sakhali da tsqebuli sebia magaz tavisi dro ce devot tavis zakpiroba ce devot da imitamats albat chem ekhla am temaze laparakut ro ai am produktit chatardeba profesional ten programa chelotent e programis mikhedvet chavatarevt gebaton randomjel randomi radozit rogo chagertet vadno zertke da shena dabni samkitkhas da dauspatan yes ai ra kulturebis mopanasapirebt tserovashe patan mertsam chiritada chveni ekhla problema aris khorbali da khorbalidan vitqebt khorbali da kherits ekhla misi is ari monatesave iseve tavtavian kultura es oria da simdi ikneba kide ves ziritati kulturebi chventvis da kide sasurveli ikneba da omatot bosneuli kulturebis da omatot kitari pamidori და რა შევხედოთ კიდე გვინდა ციტაკა კომბოსტო რა ესეთი ჩავკა და 11 18 დაუმატა კი ბატონო კი ბატონო ი თუ კაჩეში შევთანხმდებით ამაზე ჩვენ დავილაპარაკეთ რა გავაკეთოთ რამდენი და დოზებს იმასა ყველაფერს ერთად დავადგენთ და
Acum cu seriozul la tunda mi-e udrat, am să cam mai să rom. Izraelში, Turkeci, esuhe, sades, da, mire, ședegi. Izraelში, mire, stutmeti procenti, horvaze, Izraelში, slab scenarii ze gaketes, mai mai mire, ozdati procenti, ucate se mai ședegi. Ahla, ama stua, crește, mai mire, ședegi, rat, când stua, cum e motiv, sam le sa, patru, e roca, nia da, e muzima tahteba. Udivat, ucate se mai, ucate se mai, ucate se mai, ucate se mai. Nu, e tertit stare, ce am galocat, e tigivet, ca turkeci, e tigivet, GPS, ce am universitis baza ze, ce am miliret, ne adagi și gumus iz zrda, tve nahiva și ozda cameti procent. E sari, no, fantastica, e mai greu. E mi tolo gumus e, e se tigivet, titon, șelva, astelizaci, tu saș magas ar și ușuva peri ara peri tu at heli gaizdrus 0.1% შეიძლება 1% maximum 1% ხო კარგ პირობებში რა თქმა უნდა კარგ პირობებში მაგრამ ის მე ხედავ რა ხორბალია აი ამ შესახებ რა გქეთ ეს რატომ მოიტანეთ ეს მოიტანე პრინციპში რატომ აი ეს არის 1000 ცალი ესე იწონება იცით პროფესიონალურად და ნაიაქცია ზონა Da, nu e chiar nebismeri. Specialiștii visează să facă ei să creadă zonari, că au fost de bani, dar ormozdati grame, nu trebuie maximal. Maximaluri, atâși marțiuli se masă. Maximaluri. Da, aia care ormozda tot mete grame. Mai am es să acționăm când e de sfârșit, romenții au samozda ori grame. Atâși marțiuli, cuți grame, e tarim. Hectarul de grame ce mi trebuie nim. Там деньги, сайт это хвост твой. Ну, а если и трое, мне это как X проценты, да, через вот как хвалзек, мне его, ну, да, на тебя, как мама тебя, и мне раз игра публик культурис. И мне тоже, свата с мамой, я теса, я не сижу, зоги, теса, ас килос гектар, зоги, ты ура, ас килос гектар, зоги. Да, свата с вами, раудино, мне играть, как сценарий, схода, титонный продукт. Dar vreau să-ți, aia se iți unii, mașin îi trebuie, l-am dăinat ca ai titan metodii. Asta, la șacari, la șacari, când am dat de bulubă, asta îmi trebuie ca și ești nema, ho? Pică, asta are, mi se tine uite, dar nu se-ți și eu bav și ți-am scoat ceam ăsta, meți ceam periodot, zogădat, îmi trebuie și gnitarii, Vreau crebuli, am aminom jau. Deci, nu e să ne bismeri. Vreau du saptua, dar mi-e sorgani. Aminom jau are, sunt pola pe lice. Ai țal suavt și vint aminom jau are, azi gar polira, unde azi gar polira, sa hiuba. Vreau să-ți ce antru, ați sazam tos, ic erte aminom jau. Sunt pola pe și are, azi gar polira, unde nu aminom jau. Mi-s haresc, scană pe robe, sa nu-i sra o tenu. Da, Makina gaun dinere, su pola pe zogadat peba, ne bismeri adamenistu, scenarist. Tu tot cât scholis, mai îți aminom jauvit, trebuie să îmi dau mire de ac. Avi, ai să aminom jauvit, da, la grove, uam rovi, rad ce e zeli, rad sva da sva mi trebuie să șole, mi vire te să aminom jauvit, da, la mișavate, rad să garpuri metodit. Ce va geame, da, mi vire te să produc, da, mi îți gama. Gama. E clar, nu mai interesa. Ai informații să-i trăgura, da, acă, ce unde vreau să-i trăgura, da, informația, am să aminom șole, mi Им не едак сад, да им цена, што бе вам там не едак едат, а јам ше за хрвишат. Мицит, джерети чвени кимиту надавец од лабара, кер рогорц дрес квантури механика абобс, информација дес суфала перши рад чвен гашему, а јам маги да си че са разгар кули раудене во информација дес, а јам цалши информација дес, чвенши информација, митор чвенши кнемивет атом изган. Да сухала атоми бим. Самварушин, ერთმანეთთან დაკავშირებულია.
Ицит, чем нам изцена твит, роль миллиметчи, от квата ямдени на цилаке, хо, само сдати миллиони на цилаке. Да, им сухо на цилак стависи, адгиле за тависи миссиякс. И гивери сценариши, и гивери хаяши. Че рубацлет информация, из информации румилис уджречи о том, что зинос, има слабый, да и си цепс мудровос. Ну, чем эти трое атомы зовут соцхали Арсева, магаши электронными сутрями, гачные атомы, рамдин электронным, да, есть электроны, сугам, вот сразу гарку удалось, у нас энергия. Да, есть энергия из, рацарь сам пару. А я энергия за мы шоп чем? Атомы с шида энергия за. Да, им атом, что информация девс. Фосфор за, ткина за, не бисмер, елементы, раз шеди склад химиур таблет. Там уже были маки хлоп. Сами патриоты таблеты там уже не были. Мачер ткина, гоги, дикарбон, скарбон, магнетис, карбо. Никому это нравится. Беври, а мы сейчас так будем место образец. Маграм, мы сейчас совсем вам говорим, чему это надо. Мы не будем говорим, кастиле бит. У кого-то есть комфортулья, чем-то. Теронис мамуси, мам себе чатарва, дрес хвага. И кучкотвали, а речь не вода, а не как хотя бы до сколько говорят, что камеру на там. Кевадон, да, кевадон, мити сейчас как мамзаде были как тесты, сколько было передавать. Моя пере, не я даже дам уша вы были, а тесты бы мамзаде были мак, рара вот он обычно так чуть дева, моя культура сим затари, ты халегари за мне цел люди бы, ты на рогу цело гада не батоли гад бы, да ведь как только муша вы басуку, друари сага за пхоло хорли статесу суку, да кери статесу суку, друари да, да ведь как როგორც ამინდე იქნება. Мне დიდი მედიმას რო აი ჩემი საშუალებით თქვენი დახმარებით სტატისტიკურად ბევრი ინფორმაციას დავაგროვებ და არც ეს ალბათ შეიძლება მე როგორც ლექციის სახით უკვე მივიტანოთ საზოგადოებაში. ხო, ბროშურის გამოცემას ასრულებს. შეიძლება ხო, გებატონო, გებატონო. შეიძლება ბროშურას გაკეთეთ ესე მერე. ხო. იმიტომ რომ ჩვენ სულყანი ხედავთ რომ გვინდა არ გვინდა ნიადაგი სამწუხაროდ არასწორი ექსპლუატაციის გამო ნადგურდება და აი ეს მეთოდის საშუალებით შეიძლება ამ ნიადაგის რეაბილიტაცია. იცით და ესე იქნება. ჩვენ აი ეს ისები რაც გავაკეთებ და ის ანალიზი რასაც მივიღებ რეალურად ჩვენ ისაც ვიგათებული ეს მაგრამ კიდე ერთხელ სამწუხაროდ გავიმეორებ მაგას და მივხვდებით რა საშუალება იქნება ამ მეთოდს და დიდი იმედი მას რომ ძალიან ბევრ ძალიან ბევრ ქვეყანასაც მოეწონება ეს მეთოდიკა, მეთოდოლოგია, იმიტომ რომ უამრავი, ესე ვთქვათ, ყაზახეთი, ყაზახსტანი და ყაზახეთში, მე ვიცი, უამრავი ნიადაგი არის, პრაქტიკულად ქტარი, მე ველაპარაკე ტელეფონით და იქ პრაქტიკულად ვერც თესავენ ვერათერს. Და ის რომ აღდგეს, ჭირდება ასეული წელიწადი. Და ამ მეთოდით ეს შეიძლება მივასწიოთ 2-3 წელიწადში. Кому держимся? А, держимся, как мы говорим. Держимся, как мы говорим. Давагровод информации. Мы то утхали, что сабары ты не могу лёд. Тасат кэшёром. Тхэш фактюры революционеры, когда все марта. Диди мэ димак сном. Практику лад как хотел. Вала из амусана рад сам боли пиру не бестинашия. Мы убрали статик, что строили себе выпадли беда. Амасвали пас гада вегеб. Кэвэдэ. Цена старая прогноза в руках, а это тхэс санам дагвицкиек вэльзэ гасула. Раз пикропт. Ну, мы пирорикшим пикропрос давагрывают рагазэ гаркул информация, раз ухэ шедэки. Если ты 30% из раны тква цинсла рукондис, эс ухэ цинсла ари. Мара на диди и медина сэ эс проценты бэврат упро диди икнева. Ам метод статистикурат михтэвит. Сценарис эр джирдэва тква дамушэва, худжир джирдэва. Максималурат, как ромели, как методология гамма, то есть има смере гамма, но не практикаш. Кева, да. Хвалат, да, сак, сори, шедеги, да, дебити, да, уаркопити, да, дебити, хуари, стари, шедеги, да, уаркопити, шедеги, рос, хомагарга и меорус, да, меори, так, что цвет, если трамезе, да. Мы взяли антиди и меди, мак, все, что он мне вижет, ты, да, дебити, шедеги, мы вижет, да, если к небу, а рамар, то, что он не кое-как, не стоит, если к небу, да, или рага, саса, или рама, шедеги, к небу, ты, или, как собрый обистый, все, рот, дрест, гаубит. Ერთადე დიდი პრობლემა არის ხორბლის წარმოება და სულსათვის რა თქმა უნდა ყველაფერი მასთან ერთად სახნავსათესი ფართობები მცირდება, ნადგურდება.
ვერვექცებით ისე როგორც საჭიროა ნეატაქს ზოგი ბარბაროსულად ექცევა ანადგურებს ნეატაქს და ამ ბატონ გიას მეთოდით პირიქით აქ ხდება ნეატაქის გაკულტურება აღდგენა მისი ხუმუსის გამდიდრება ხუმუსის მატება და ეს იმხელა საქმე არის რომ ჩვენ ერთი 5% 10% თუ გავზარდეთ მაინც ეს იმხელა შედეგი არის ეს საკაცობრიო მოვლენა იქნება ეს იმხელა რომ ესე და მე დიდი იმედი მაქვს რომ მივახცევთ ამას და განსაკუთრებით კიდევ ერთ რამეს მინდა გავუსვა ხაზი რომ ჩვენ ხორბლის თესვა მოყვანის დროს ყოველწლიურად მცირდება ხორბლის მოსავლიანობა ელიტური თესლით ვიწყებთ თესვას მაგრამ ყოველი რეპროდუქციის მერე მოსავლიანობა კლებულობს და ბატონ გიას მეთოდით მოსავლიანობა მატულობს ყოველწლიურად და მიწის ხარეს მეტად რა თქმა უნდა მიწის ნაყოფიერებაც იზრდება და თვითონ თესლში ისეთი რაღაცა გენი იდება კი არ ამცირებს ეს მოსავლიანობას წლების უფრო და უფრო ზდის მოსავლიანობას და ეს თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რომ ფერმერს არ დასჭირდება თესლის შეძენა ყოველ მეორე მესამე წელიწად და თქვა მე და თავისივე თესლით რომ აწარმოებს მოსავალს რამხელად გაიაფდებათ ღირებულება რა თქმა უნდა პროდუქტის და დღეს დღეობით ერთი გექტარი ხორბალი რომ ნორმალურად დაამუშავოს კაცმა და მიიღოს ნორმალური მოსავალი სულ მინიმუმი 1500 1600 ლარი შეიძლება სულ ახლა ალბათ 2000-ადაცავა დღევანდელ პირობებში და ამ ტექნოლოგიით განახევდება კი არა მესამედიც არ დასჭირდება მის წარმოებაში ესეც რამხელა შედეგი იქნება ასე რომ დიდ შედეგს როგორ თქვა მაინცაც că n-am să-mi spun că ce poți trebuie să facem dândem te-ți da mai ores. Rai efecte că mama să cartolăstis. Anu ce n moaherhet bolozablos, imas rom agar dacchides puri shematana sva kokneta. Moaherhet. Moaherhet. Albat profesionalis na da. Asati shedegi iqo 1988 წელში ო დედოფლის წყარო მიიღო 150,000 ტონა მარცვალი ეს ხო რამდენჯერ მაქვს თქვა მეოთხედია იმისი რაც ჩვენ გვჭირდება მეოთხედი და მარტო დედოფლის წყარო მიიღო მთელი შირაქი ამ ხელა ფართობი მთელი ჯავახეთი 600,000 ტონა ჩვენ 600,000 ყოფნა ჩვენ პურისთვის რა ყოფნის და ბატონმა გიამ ზანა ერთ ხელом მარტო დედოფლის წყაროში რაც მიწებია იმას შეუძლია აი მაღალი მოსავლით უნდა მოსავლიანობა გავზარდოთ და ამითი უნდა დავაკმაყოფილო. შირაქში რა არის ახლა ერთეული ფერმერები თუ ღებულობენ 4 ტონას, დანარჩენი ტონა ნახევარი 2 ტონას, ამდენ შარშა მაგალითად რამოდენიმე 100 გექტარზე კომბაინით ვერ შეიყვანეს, რომ არ ღირდა კომბაინი ჩემს ახლობელს აქვს ტარიბანაში. ნაკვეთები ხო? აი არ შევიყვანე კომბაინი, რომ არ ღირდა, საწვამის და იმის ხარჯსაც ვერ გამეამინაზღაურებდაო და ზოგიერთშიო კიდე ო აი 500 კილო ძლებს მივიღებ რა 500 კილო და ახლა წარმოიდგინეთ იმისთვის 3 ტონა 4 ტონა 5 ტონა რომ მიიღოს რამხელა შედეგი არის ეს ამ ტექნოლოგიით აუც ესე რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს მე ჩვენ ჯერჯერ პირველი ხელისუფლების პირობა რა ეგრე ვიღაც ხო ხავდა რა თუ მოტოციკლს ასეთი ამბავი ახლა მაგრამ იმედი ესწრება პირველი და უკანასკნელი შედეგი მითხრა რომ ჩვენ შეტირონებას არ მივიდივართ და შეტირონებას აღარ საქმრომ მე მგონი არაფერი ხელშეშლა აღარ გექნება არ გექნება ჩვენ ამ ცდებში არ გექნება და შედეგიც მე მგონი რომ ძალიან კარგი გექნება და დადებითი შედეგი გექნება დარწმუნებული ვარ რომ შედეგი გექნება და ძალიან მიხარია რომ ეს გაკეთდება მეცნიერად და ეს ვოლფერი ჩაიწერება და საბოლოოდ მაინც გვეცოდინება ის რა გვიყავია ხელში. კი ბატონო, რასთან გვაქვს საქმე? კი ბატონო. იმიტომ რომ გეუბნით, ეს რაც ნუ დღემდე გავაკეთე, ეს იყო პრინციპში ესეთ ეპიზოდური მომენტები. აი მეცნობად მაგ იარიანი კეთები და ძალიან მიხარია რომ ჩვენ ერთად მაგ გზას გავივლით და მივიღეთ რა. მაგრამ ბაბაო, ეს რა შევხვდით ჩვენ ტელემაგრულზე, ბატონო, გეთ თქვენ 1000 ჰექტარზე ამბობთაც как-то კი. ასეთი ეპიზოდში ინტერესებს ხარ. შარშან ჩვენ ჩემ მეგობარს 50 гектарი ნიადაგი ეს ეს მიწაქვს იქ დავთესეთ ჩვენ აი ეს დოლი და მიიღეთ ესეთი შედეგი რაც მოხსეს შესაძლებლობა რომ ამ წელიწადს ავიღეთ არენდაში უკვე სხვა თქვა დიდი რაოდენობა მიწას 1000 ჰექტარი 1000 ჰექტარი და სულთან დავთესეთ აი ეს მიღებული ჩვენი რაც ჩვენ მიიღეთ აი ეს ეს პაველოდები შედეგს და ამ შედეგს და ამ მეთოდით
მხოლოდ ტრაქტორი არ შეყავში, ჩვენ ამისთვის დრონი შევიძინეთ, ახლა მეორე დრონი ჩამოგვივიდა, ამას ვხსნით წყალში და დრონით მერე ვასხავთ, თქვა ამ სცენარეს, ამ თვითონ ნიადაგს. ასე დრონ, როგორც ხოლმე ჩვენთან შეუწროდა დაბისხმა, ბატონობდა, რა ფართობზეა საუბარი, სადაც ჩვენ ამ ექსპერიმენტს ვწერთ წერომაში. ჩვენ ახლა ამ პირველ ეტაპზე არ გჭირდება დიდი ფართობები. ჩვენ იმ ხელა ფართობს ავირჩევთ, რომ რა პროგრამაც გვექნება იმის მიხედვით, რამდენი ვარიანტი გვექნება, რა დოზები გვექნება იმის მიხედვით და საკმარისია თითო ცდისთვის, რომ გავაკეთოთ 3-4 კვადრატული მეტრი. თითო ვარიანტისთვის რა. აი, მიწაც გაიზომება ჰუმუსი რამდენი იქნება. აუცილებლად, აუცილებლად და რამდენი იქნება და კი ბატონო. და ყველაფერ ამას ცხლებს. დავაფიქსირებთ აუცილებლად. ყველა შეიძლება საშუალება, ამიტომ დიდი ექსპერიმენტი იწყება. მართალია მცირე რაოდენობის ნაკვეთზე, მაგრამ ამას მე მგონი ექნება დიდი მნიშვნელობა არა მარტო საქართველოს, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ეს იქნება ახლა აი პირველ ეტაპზე იქნება მოსაშენჭი დასაწყისი და უკვე გაჩვენებს მერე შემდეგი წლისთვის, გვაჩვენებს წლევანდელი წელიწადი, რა მხრივ და რა მიმართულებით გავაგრძელოთ და როგორ შეიძლება რამის შეცვლაც დაგჭირდეს, შეიძლება დამოტება დაგჭირდეს უკვე. მთავარია დავიწყოთ წელს და მერე გვაჩვენებს უკვე მომავალი რა მიმართულებით გავაგრძელებთ. ამ მეთოდის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ვცვალოთ ქიმიური, თქვათ, რაღაც გარკვეული მონაცემები ნიადაგში იმ მიმართულებით, რომელიც თქვათ საჭირო არის და ჭირდება თქვათ იმ რეგიონს ზოგადად. იმ რეგიონს და შეიძლება კულტურების მიხედვითაც, კულტურების მიხედვით, ყველა კულტურა სხვადასხვა მოთხოვნილება აქვს იმ საკვებ ელემენტებზე და შეიძლება ამ მიმართულებითაც გავაკეთოთ. კი ბატონო. მსგავსი რაღაცა ჩვენ უკვე გავაკეთეთ და რეალურად ნახეთ, რომ ეს შედეგიანი გამოდგა, просто ისე მაგის შესწავლა ჭირდება და მაგისი ქრონიზაცია ჭირდება. ევანდო. მახლა თუ დღეს ადამიან და არაფერი გეშმება, მოდი ამ შემადგენლობით იმუშავოთ ჩვენ დღეიდან უკვე. ევანდო. ტელევიზიაში. ევანდო. ჯერჯერობით ეს რო ყოფნის დროშიც ნაჩავეთიოთ, მინდა თუ არ მინდა. შემდეგ როცა გადავს პრაქტიკულ საქმიანობას, შეიძლება როც გაგვიზარდოს ტელევიზიის ხელმძღვანელობა. ევანდო, როც გაგვიზარდეს და აი რასაც გადავიღეთ, იმასაც ვაჩვენებთ. მიჩვენდებათ შეგვეძლებთ. ევანდო, წუნებული ჩვენ ამას ოთერ საუცხოს გადავიღებთ. გავაკეთეთ პატარა კლიპებს და ვანახებთ საზოგადოებას. ევადო. პარალელურად. ევადო. ევადო. მაშინ დღეს ამით დავამთავროთ. დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. კარგად დაგვიწერეთ. დაგვიწერეთ, დაგვიწერეთ თქვენი თქვათ კითხვები და ჩვენ ვეცდებით შეკითხვები და მივეცდებით რომ გიპასუხოთ. ომის მალე დამთავრებას გისურვებთ, ფიდობას გისურვებთ, კარგად დაგვიწერეთ. ყველაზე მთავარი მაგია ახლა. შვედობა, შვედობა.